კალბატონ ხათუნა, მადლობა ჩართვისთვის. თქვენც იყავით მოლაპარაკებათა მაგიდასთან, ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად. ეს განსაკუთრებით საინტერესო დეტალია, რამდენთაც ქართული ოპოზიციის წარმომადგენლობაში სეგმენტირებულად, ჯგუფ-ჯგუფად ხორციელდებოდა შეხვედრები სპეცწარმომადგენელთან. აი, გულწრფელად რომ მითხრათ, მათ შორის ჩვენ გვეყოლება ნაცმოძრაობის წარმომადგენელიც, ქალბატონი სალომე სამადაშვილი, მაგრამ მთლიანობაში როგორი განწყობა გაქვთ? რამდენად მოქნილი იყო ოპოზიცია თქვენ მოლაპარაკებათა მაგიდასთან და დახშა თუ არა შტაბეშტილება, რომ ქართულ ოცნებას და მათ წარმომადგენლობას წინასწარ ჰქონდა ჩამოყალიბებული რაღაც გარკვეული, ასე ვთქვათ, შეტყობინებათა ყუთი თუ მესიჯბოქსი, ასე ვთქვათ, და იცოდნენ, რომ კონკრეტულ შეთანხმებამდე არ მიიყვანდნენ საქმეს, მიიყვანდნენ იქამდე, რომ ღარიბაშვილი გაემგზავრებოდა იქ და როგორც კობახიძემ ილაპარაკა, არა ოპოზიციასთან შეთანხმებაზე, არამედ ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულებაზე სავსე ხელებით მიეგებებოდა ბრიუსელს. გვითხარით თქვენი შტაბეშტილებები. სალამშვიდობისა, დიდი მადლობა ჩართვისთვის. მე დღეს ყველა ჩემს განცხადებაზე საკმაოდ ოპტიმისტურად ვიყავი განწყობილი და ვახსენებდი პროგრესს და წინ გადადგმულ ნაბიჯს ჩვენი შეხვედრების შემდეგ. მოგეხსენებათ, ჩვენ შევხვდით მხოლოდ ბატონ დანიელსონს და არ ყოფილა ორმხრივი შეხვედრა, ამიტომ ვისაუბროთ ყველა იმ პუნქტზე, რომელიც ჩამოწერილი იყო მიშელის მიერ მომზადებულ დოკუმენტში, დეტალურად ყველა პუნქტზე, და პროგრესი ვახსენე, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ორივე ხარე ეს დღეები საუბრობდით იმაზე, რომ მზად ვართ ყველა პუნქტის განხილვის, წითელი ხაზების და წინაპირობების გარეშე, და ეს ვფიქრობ, რომ იყო პროგრესი. და ამასთანავე ჩანდა ყველა მხრიდან შეცვლილი იყო რიტორიკა, რომ მზად ვართ მოლაპარაკებებისთვის, მოწადინებული ვართ, პასუხისგებლობას გრძნობ და ყველა ვიაზრებთ, რომ ეს არის ქვეყნის საკითხი, ქვეყნის გადარჩენის, წინსვლის, ევროატლანტიკური არჩევანისკენ კიცე სულის თვის გადადგმული ნაბიჯი ეს მოლაპარაკებები. თუმცა ადრე არაერთხელ მითქვამს, რომ ქართული ოცნებისგან არ ჩანს სურვილი, რომ შეთანხმებამდე მივიდეთ, იმიტომ რომ ქართულ ოცნებებს უწევს, თუმცა ოპოზიციასაც მოუწევს, ასე ვფიქრობ, სერიოზული დათმობების, სერიოზული დათმობებზე წასულა. და როგორც ჩანს, დღევანდელი ჩვენი შეხვედრების შემდეგ ოპოზიციასთან, სადაც ოპოზიცია იყო ძალიან კონსტრუქციული და მზად იმისთვის, რომ სხვადასხვა ტექნიკაზე და მეთოდებზე გველაპარაკა, ისე რომ შეთანხმებამდე მივსულიყავით, რომ ჩვენი მთავარი ამოსავალი წერტილია, რომ შეთანხმება შედგეს და ამას ხალხს უსვამთ. როგორც ჩანს, როგორც კი ეს დაინახა ქართულმა ოცნებამ, გადაწყვიტა, რომ ყველანაირი ორმხრივი შეხვედრის გარეშე ფაქტობრივად ბრიფინგით დამშვიდობებოდა ბატონ დანიელსონს და აქ მინდა თქვენი ეთერით მისარგებლოდა, მადლობა უთხრა ჩვენ სპეციალურ წარმომადგენელს, რომელმაც ფაქტობრივად გადაარჩინა სიტუაცია და თქვა, რომ არა, ის რჩება, გადადო როგორც ჩანს მანფრენა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით, რომ დღეს საღამომდე გქონდა დრო, რომ შეფთანხმებულიყავდით და ძალიან ვჩქარობდით ჩვენს ოპოზიციური ლიდერები, ვცდილობდით, ველოდებოდით ამ შეხვედრას და მზად ვიყავდით, რომ მეტი გველაპარაკა თითოეულ საკითხზე, ოღონდ კი მივსულიყავით შეთანხმებამდე, მაგრამ როგორც ჩანს ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა, რომ ამ დათმობას ურჩე ერჩივნა, აი ესეთი ტონით, ესეთი გადაწყვეტილებით, პირდაპირ ბრიფინგით ეთქვა ადამიანისთვის, მთავარი მედიატორისთვის, რომ კარგად ბრძანდებოდეთ, იმიტომ რომ ჩვენც გაოგნებული დავრჩით ამ განცხადების მერე. პრაქტიკულად თვითონ გააცხადა, რომ მეტი შეხვედრები არ იქნება, თითქოს მისი გადასაწყვეტი იყოს. აი ეს ვითარება გადაარჩინა ბატონმა დანიელსონმა და შეხვედრები გვაქვს სხვალ, ამიტომ მე როგორც პოზიტიურად ვიყავი განწყობილი, ეხაც ვარ ესე განწყობილი, როგორც ჩანს და როგორც დადასტურდა ჩვენს ევროკავშირის ჩვენს პარტნიორებს, ძალიან დიდი სურვილი აქვს და ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ შეთანხმება შედგეს და ჩვენი მოხსენება, რომლითაც მიდის პრემიერი, არ იყოს ეს, არ არის ეს მისი მოხსენება მარტო, ან ქართული ოცნების მოხსენება, ეს არის ქვეყანაზე გაკეთებული მოხსენება და ამისთვის, აი ამ შეხვედრისთვის. რა თქმა უნდა, ხათუნა, დიდი მადლობა. მნიშვნელოვანია, რომ თქვათ, რომ შეთანხმება დაიდო. და არა ის, რომ თურმე ოპოზიცია არაგრძელებს შეთანხმებას. ჩვენ მზად ვართ, გავაგრძელოთ ეს მოლაპარაკება და ხვალ ეს გაგრძელდება. დიდი მადლობა, ხათუნა სამნიძე გვერთვებოდა.